თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვზარდეთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმოვითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. ნუ წინაზე ვისაუბრეთ მასივებზე. მოდი ახლა ვისაუბროთ თავად სიებზე. ანუ სია ინგლისურად list არის, ხო? ახლა რა კავშირი აქვს ამ ორს და რით განსხვავდება ერთმანეთისგან? როგორც გითხარით, მასივი ასე იქნება, ასე ვავსებთ თითოეულ ელემენტს და აქვს მასის ფიქსირებული ზომა. სიაში ასეთი რაღაც არ ხდება. სიაში არ გიწევს, რომ უთხრა რა ზომის არის თავიდან. ახლა string-ის ის რა შევქნა? მოსწავლეთა სია. new list string და ასეთი სინტაქსი აქვს. არაფერი საშიში არ არის. უბრალოდ რასაც აკეთებთ, უბრალოდ ახალ სიას ქმნით. მასივი ასე იქნება, სია ასე იქნება. ძალიან მარტივია. აგერ უბრალოდ ჩავწერთ, რა თქმა უნდა, ინტეჯერის გინდა, კი ბატონო, ინტეჯერი მინდა, ინტეჯერი. და არ არის პრობლემა. ახლა უკვე ინტეჯერის სია. კაი, ახლა ნახეთ რა ხდება. აქ ხედავთ რამეს რიცხვი რო წერია? ანუ არაფერი არ მიწევს რა აგერ რაღაც რიცხვი, ანუ რაღაც ზომა მივცე რა თავიდან. ანუ ეს აუცილებელი არ არის რა ლისტის დროს. ამაში მოდი ახლა დავამატოთ რაღაც ელემენტები, ანუ რაღაცი შევასოთ. მოსწავლეთა მასივი არა, მოსწავლეთა სია, წერტილი add. ნახეთ ახლა რა ხდება? add-ის დროს გეუბნება რაღაც დამიმატება. add და ეს იყოს ისევ ნინო. ესევე იყოს გიორგი, add დემეტრე, მარი და შოთა. ახლა ნახეთ რა ხდება. ამის ზომა, მოსწავლეთა სიის ზომა იდეაში თავიდან არის 0-ის წელი და ყოველ ჯერზე ზდის ამის ზომას. თითო ეს ელემენტი დაემატა, ხო? აი უკვე ახლა ამის ზომა არის 1. შესაბამისად პირველ ინდექსზე პირველ უჯრას რომ მიწვევ, ისევ 0-იანს გამოიყენებ. მოდი ახლა თქვათ მინდა მოსწავლეთა სიიდან რაღაცის წამოშლა. remove და remove-ში შეგიძლია ან უთხრათ თავად თქვათ მარიამ მომიშალეო. ან კიდე შეგიძლიათ გამოიყენოთ მეორე ფუნქცია. მოსწავლეთა სიის remove at. ანუ ოლიც შეგიძლიათ რა თქმა უნდა, მაგრამ 1 იყოს თქვა და 1 შემთხვევაში გეუბნება ახლა ინდექსზე. შესაბამისად 0 1 2 3 ესეც წაშლის მარის და ესეც წაშლის მარის რა, რომელსაც გინდა გამოიყენეთ. ანუ ინდექსისთან შეგიძლიათ და ამითეს. ახლა მოდი გავუშვათ მასივი კი არ მოსწავლეთა სიის მეორე, მაგრამ მოდი ახლა დემეტრე რატო დამიბიჭდა ამან ნახოთ. ნინო დავამატე, ეს დავამატე დემეტრე, შესაბამისად 0 1 2 ამ მოსწავლეთა სიაში მეორე ადგილას იყო დემეტრე. მეორე ინდექსით რა, შესაბამისად დამიბიჭდა ეს. რა თქმა უნდა, ამას აქ რა მიმდევრობითაც დაამატებ edit, მაგ მიმდევრობით შეგინახავს და შეგივსეს იმ ელემენტებს რა. კარგი, ზოგჯერ არის საჭირო, რომ დაუკავშირდეთ თითოეული იმის ზომას რა. აი მაგალითად თქვა მოსწავლეთა მასივი, ხო? თქვა არ მახსოვს რომ 5-იანი არის ამის ზომა. თავისუფლად მოსწავლეთა მასივი წერტილი length შეგიძლიათ დაწეროთ. length როდესაც დაწერთ, ეს დაგიბრუნებს ამის ზომას. ახლა წახვიდეთ და ამისი length და ბეჭდოთ. მოდი თავიდან ვიზა რაღაცა აურია მოსწავლეთა მასივი length. წახვალთ და რო დაბეჭდოთ, ამოგიგდებთ 5-იანს რა. შესაბამისად რა ზომაც მიეცით, იმ ზომას დაგიბეჭდოთ. 7 ამოვაგდო, რატო? 7 რატო არის 1 ნახოთ. მოსწავლეთა მასივი length. ხო, რა თქმა უნდა. თავიდან ეს იყო 5, წავიდე და აგერ ხო ვიწერე 7. შესაბამისად ეს ყველაფერს დაივიწყებს და აგერ უკვე მიწევს 7-ს. ახლა მოსწავლეთა სია, რა დავწერა? მოსწავლეთა სია თუ გინდა ამის ზომა გავიგო, length კი არ აქ ქვია count. ერთ იგივე რაღაცას აკეთებს. უბრალოდ სიის დროს ქვია count და იმის დროს ის length. იგივე რაღაცას აკეთებს რა. ახლა როდის უნდა გამოიყენოთ სია, როდის უნდა გამოიყენოთ მასივი. მასივი არის უფრო სწრაფი, მაგრამ ფიქსირებული ზომა აქვს რა. და სია ცოტა ნელია იდეაში, მაგრამ ძალიან ბევრი რაღაცა აქვს კარგი. აი, რაც გულისხმობ, დამატება შეგიძლია, ამოგდება შეგიძლია და კიდე ბევრი რაღაცა, ძალიან ბევრი რაღაცა. კიდე შეგიძლიათ მოსწავლეთა სია თქვათ contains დაწეროთ, ნახეთ. contains რას ნიშნავს? ესე იგი შეიცავს თუ არა. შესაბამისად ეს არის ესეთი ფუნქცია, bool-ს აბრუნებს, აი ეგ ნახეთ. bool-ი. შესაბამისად contains მარი
ახლა ეს თავიდან ბოლომდე რას იზამს? წავა და ეს ჩემი სია შეიცავს, აგერ არის კი, შესაბამისად წავა და true-ს დამბიჭდას. აი ახლა რომ ნახოთ. დაინახოთ რომ მარის ასე დამბიჭდას. ჯოლობრივად. და ასევე თქვენ აი ასე რომ არ წეროთ, შეგიძლიათ ერთ ხაზში მარტივად დაწეროთ ეს ყველაფერი, ანუ ასე ან თავიდან მისცეთ რაღაც მნიშვნელობები, გინდ მასივი იყოს და გინდ სია. მასივის დროს ნახე რა ხდება, new string-ს ასე მისცემ და აგერ გახსნით ფრჩხილებს. შესაბამისად აგერ შეწერთ თქვა შონია, გიორგი, დათული, გივი. და ახლა ნახეთ რა იზამს ეს. ახლა უკვე აგერ უწერე 1 2 3 4. შესაბამისად ამ მოსწავლეთა მასივის ზომა იქნება 4 და 0 1 2 3-ით შეგიძლიათ მიწნო. ანალოგიური ხდება ლისტის დროსაც რა. აი ასე წერტილებს მოხსნით და იგივე შეგიძლიათ გააკეთოთ აი ასე ნახე. ჰოპ. აი ასე. მაგრამ ხშირად არის მიზანშეწონილი რომ ასეთ გააკეთოთ, ნახეთ. ამაში არაფერი განსხვავება არ არის. უბრალოდ ხილვადი არის უკეთესად, ნახეთ. აი ასე შეგიძლიათ. მე ამას თუ კიდე დააკეთოთ, ჩამოკეცათ და უკვე ხედავთ რომ შონია გიორგი თათული გივი აქვს ამას. ამასაც ასე. აი ბატონო. მოკლედ, იმის თქმა მინდა ახლა რომ ასე მარტივადაც შეგიძლიათ ამის გაკეთება აუცილებელი არ არის ეგრე და ამას ქვია initializer რა. ანუ როგორაც შეგიძლიათ მომზადოთ წინასწარი მნიშვნელობა. შესაბამისად ესენი აღარ დაგჭირდებათ და შეგიძლიათ ასე მარტივად გინდ მასივი იყოს, გინდ სია გამზადოთ და რა თქმა უნდა, არაფერი მნიშვნელობა არ აქვს კომპილატორისთვის რა როგორ წერია. აი ხა, ეს ჩვენთვის არის რა თვალსაჩინოების რა. ამისთვის სულათია გინდა შეეწეროს, გინდა შეეწეროს. რა ვიცი რა, აი ეს მაინც ერთ ხაზში კითხულობს. შესაბამისად ამისთვის სულათია რა. მაგრამ სხვა პროგრამის სხვადასხვანაირი წერის სტილი აქვს, მაგრამ ზოგადად მიღებული როგორაც არის, ეგრევე წერთ ხოლმე, რომ სხვა პროგრამისაც გავუმარტივდეს ჩვენი კოდის გარჩევა. და ზოგადად ასე როდესაც დაწერთ, ძალიან მარტივია მერე რომ წინასწარ მნიშვნელობები ნახოთ, ხო? ახლა ეს შეიძლება ძალიან ბევრი იყოს, ხო? და ახლა მარჯვენა ხوار გავწევ და ნახო. ამიტომ ჩამოშლით, ასე მარტივად შეგიძლიათ რამდენიც გინდათ იმდენი დამატოთ. ხო, აქ ძიმე უნდა. და ასე შეგიძლიათ ამატოთ ამაძად. ხო, და რა თქმა უნდა, იმას არ აქვს მნიშვნელობა, რომ შეგიძლიათ მნიშვნელობები გამეორდეთ, ხო? ხო, შეიძლება რომ გივი ორ ბავშვს ერქვას მოსწავლეებს შორის და მოკლედ ამის თქვა მინდოდა რა.